ამ საკონკურსო კვირის ბოლო ნომერი, რომელსაც შეასრულებს ანსამბლი ეგრისი. ისეთ რა არის ქართული ცეკვები, იმიტომ არის მდიდარი და განუმეორებელი, რომ ყველა თავი შინაარსი აქვს. და თუ ეს ჩანს საძმურ ცეკვებში, მით უფრო კარგად იკითხება და სასიამოვნო საყურებელია. ეხლა რატო ამბობ ამას? იგრძნობოდა რაც გარკვეული შინაარსი და განვითარება ამ ცეკვაში. არ ვიცი, ლაზური, ხო? ლაზური ქვია. და ესე იგი, როცა ქორეოგრაფი აზროვნებს, ეს ძალიან კარგია. ამ ჯგუფს ყავს და საერთოდ ანსამბლს მოაზროვნე ქორეოგრაფი. მე არ შემიშენდება ამ სიტყვების თქმის და რაც შეეხება მოცეკვავებს, შესანიშნავად იცოდეს. დიდი მადლობა. მე მომწონან ეს საერთოდ. ძალიან კარგი ჯგუფია. კარგები არიან, კარგი ქორეოგრაფი ყავს,
კარგად აცვიათ ყოველთვის, კარგად ასრულებენ. მე მგონი კარგებია. ქორეოგრაფი ყავთ ძალიან ნიჭიერი. აი ძალიან ნიჭიერი ადამიანია, ძალიან კარგად იცის თავის საქმე და მართლაც არის დიდებული ჯგუფი. მე წეღანაც აღნიშნე და ეხლაც მინდა გითხრათ, რომ ეს არის მართლაც გამორჩეული. Ансамбли. Да, დიდი მადლობა თქვენს თითოეულ წევრს ჟიურის. დღეს არის საკონკურსო კვირის ბოლო დღე, ასე რომ მაყურებლებო, იაქტიურეთ. ეკრანზე არის მითითებული ნომერი, რომელიც არის ანსამბლ ეგრისის.